შეიძლება უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში ბევრი რამ მოხდა, მაგრამ ალბათ დაგვეთანხმებით, რომ ერთმა ქართულმა დიზაინერმა 2000-ში მოდის სამყაროში ყველაზე დიდი კარი შეაღო. თანაც ეს 22 წლის ასაკში მოახერხა. ბალიშების, კოვზების და ჰიტლერის მაისურების შემქმნელი 23 წლის გახდა და ღირსშესანიშნავი თარიღი, როგორც ცნობილ დიზაინერს შეეფერება, ფართო წრეში აღნიშნა. Mise ar șoițlua rarele, eu vreau să am nenic argi megobari romit, dar zgârci, ce am tu zalien sa se amon, da zalien miharia, este dama pe asta, zalien didi madluba kazak, zalien didi madluba ce partner, zalien didi madluba hmeva ima da mie, sunt trez mă uita da momiloță, mi-e martla bednieria da mie. Ყველავისაც იცნობთ ან არ იცნობთ, ახალგაზრდა დიზაინერისათვის დაბადების დღის მოსალოცად მოვიდა. Ბიჭო, მიცოდა ყოველთვის მეგობრობა და მგონი დღემდეც მეგობრობ ზუსტად მასე. მაგიტომაც ალბათ შევინარჩუნეთ მეგობრობა, იმიტომ რომ მე ცოტა რთული ადამიანი ვარ და ცოტა ზარდული ასატანი მაქვს. გაზრდილია 23 წლის არი უკვე, შესაბამისად უკვე დიდი ბიჭია. პროფესიულ ამბავში მგონია, რომ ძალიან ბევრი გააკეთა ამ წელს. მართლა მგონია. Da, ძალიან მიხარია. Წინსვლები ქონდა ძალიან ბევრი, უფრო ესეთი რადიკალური ცვლილებები მოხდა ჩემი თვის ცხოვრებაში, რამაც მისი წარმატებები კიდევ უფრო კარგისკენ განაპირობა და ჩემი თვით მას უკვე ვეღარაფერი გააჩერებს. Ვინც რა სხვანაირია ჩვენთან და სხვასთან ალბათ უნდა შეიცვალოს. საჭიროა. ძალიან თბილი, ძალიან მეგობრული და პირადად მე ჩემი და ნებისმიერ წუთს დაურეკო და შევაწუხო. Unda VIP სტუმრები კახი კალაძე და ანუკი არეშიძე იყვნენ, რომლებმაც საკუთარ ვარსკვლავური წყვილის სტატუსს კიდევ ერთხელ გაუსვეს ხაზი და ბიჭოლას ჰერმესის $7000 ღირებული ჩანთა აჩუქეს. Special ეს ფესტივალი შეუკვეთეთ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გაუხარდება. 17 ოქტომბერს უკვე ჩვენება, როგორც ძალიან ინტენსიური მუშაობა უნდა დავიწყოთ და გასართობად უკვე აღარ ძალიან ამბულოთ. იდეა იყო ჩემი, რომ ანუკას და ბიჭოლას ერთად ეთანამშრომლოთ, ეს იდეა ჩემი იდეა იყო და ახლა მე ვფიქრობ უკვე გამართულად თავისით აკეთებენ ყველაფერს. წარმატებებს უსურვებ რა, პირველ საფეხურას გამინდა, ძალიან დიდი წარმატება მინდა უსურვო რა. ძირადღირებული საჩუქარი არც სტუმრებს გამორჩენიათ. Ზუსტად ვიცი ნიუ-იორკში რა ღირს, არ ვიცი ახლა ევროებზე რამდენი ღირს, მაგრამ ორანჟის ფერი, სტაფილოს ფერი ახლა ძალიან აქტუალური ფერია და ძალიან მინდა. $7800 პლუს ტაქს ნალოგი, სადღაც 9000 რაღაცა. ისე ახლა ეს ნამდვილია თუ არა, თუ არ შევამოწმე ვერ გეტყვი. კახი და ანუკა მაჩუქეს. ა, მაშინ ნამდვილი იქნება. ერთი კვირის წინაც ლაპარაკობდნენ ბიჭოლას პომპეზურ დაბადების დღეზე. ბევრი ჭორიც გაჩნდა, თუმცა სიმართლე ისაა, რომ ჯგუფი კაზაკი თბილის სპეციალურად დიზაინერისათვის დაბადების დღის მისალოცად ესტუმრა. ჩვენ ვართ ოფიციალური მასპინძლები კაზაკების და ძალიან გვიხარია, რომ ესეთი ნიჭიერი სტუმრები ყავს. Holiday in Tbilisi-ს სახელით გვინდა მივულოცოთ დაბადების დღე ბიჭოლას და როგორც უკვე ნახე, გადავეცით საჩუქარი, რომელიც ითვალისწინებთ ვიკენდის გატარებას სასტუმროში. ნელმა ბიჭებმა ქალბატონების უმრავლესობის მოხიბლა შეძლეს. კაზაკი მის ცეკვად შეასრულეს, რომლითაც უკრაინის მოდის კვირეულზე ბიჭოლას და ანუკის კოლექციის ჩვენება გახსნეს. ანუ პირველად ნახე ბიჭოლას ჩვენებაზე და ანუკის უკაინესს
არიან გოლწოს, აი აღსავანებული რა და ძალიან მიხარია რომ საქართველოს ეს ტურნირი და კაზაკების ემოციები არის უფრო ისეთი რაც სექსუალური უფრო რა ვიცი როგორ გი ფეშენ ლავ ენ სექს აი ესე აბოკავ კაზაკებს ლონდონში არ ვცხოვრობ ამის განსხვავებით მაგრამ მაგარია ძალიან კაი პლასტიკა და დიდი ხანია ვიცი ესენი ბიჭოლასთან ადრე მაჩვენა ვის ხავს მეგობრები უმეტესად ყველა ეგეთები არიან ლონდონში ამიტომ უკვე ჩემთვის გასაკვირი არ არის მაგრამ მაგარია ქართული პუნქტუალობა ზოგჯერ დამღუპავია. ნანუკა გოგიჩაიშვილმა და დებმა ქორქიებმა კაზაკის 25 წუთიან შოუს ვეღარ მოუსწრეს. სადა გვიან მოვედი, რაც ძალიან ვინერვიულებ, როგორც ზიდან მოვდიოდი, მაგრამ მეგობრებმა მითხრეს, რომ შოკში იყვნენ ისეთ ამბავში, უბრალოდ ის რაღაც დღეს გავხდი მაინდა მაინც არაპუნქტუალური და ზუსტად იმ დროს, რაც ამ მოვწულიყავი, დავაგვიანეთ ან მთელი საათ ნახები. მაგრამ არაუშავს, მიხარია რომ რაღაც ეტაპს მაინც მოუსწარი და რაღაც მომენტში შემიძლია შევაფასო, თქვა რომ იყო გრანდიოზულად მაგარი შოუ და მიცოდი კიდევაც, რომ ეს უმაღლესი დონის გუნდია, ჯგუფია და შესაბამისად ძალიან კარგად გაკეთდა. ბიჭოლას დაბადების დღეზე დავიწყებული სახეებით ვნახეთ. საღამოზე ნინი ქარცელაძე, მარიკა თხელიძემ და თიკა ჯამბურია მიმღერეს. სხვათა შორის თიკას პატარა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ მოევლინა სამყაროს, საავადმყოფოდან ბიჭოლას ბალიშებით გამოიღვანეს. სხვათა შორის ეს იყო ჩემი დედამთილის იდეა, რომ პატარა ნინა გამოგვეყვანა სამშობიერო და ბალიშები და ბიჭოლასაც ძალიან მოეწონა და სხვათა შორის რომ ძალიან ბევრი შეკვეთები მიიღო ბავშვის ამის შემდეგ, ანუ ბალიშების ბავშვების. ჩამოვედი 3 დღის წინ და დღეს უეცრად აღმოჩნდი, იმიტომ რომ არ ვაპირებდი ჩამოსვლას და ან მქონდა აკწამოსვლა დაგეგმილი და მქონია რომ კარგისკენ შეიცვალა მისი ცხოვრება. ესე ვიტყოდი, ჩემი ბიჭოლა არის ძალიან წარმატებული და მიხარია რომ აი დღეს ყველა ერთად ვართ, ერთად მოვიყარე თავი მის დაბადების დღეზე. საღამოზე ბიჭოლას დასაჩევ ხდით, რომელმაც დაგვარწმუნა, რომ პოპულარობას დიზაინერი საერთოდ არ შეუცვლია. არ შეცვლილა, უბრალოდ დრო აქვს ცოტა ნაკლები ოჯახისთვის და ოჯახის წევრებისთვის და ეს ალბათ ბუნებრივიც არის, რომ ესე იქნებოდა და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ესეც არის. და ბევრი წარმატებები კიდევ და კიდევ. საღამოს ბოლოს დიზაინერმა ტორტი საზეიმოდ ანუკასთან და კაზაკებთან ერთად გაჭრა. სხვათა შორის უკრაინული ჯგუფის წევრებმა ქალაქურში მშვენიერი დრო ატარეს. ბოლოს კი სტუმრები ვერანდაზე ქაღალდის ბუშტების გასაშვებად გავიდნენ. ესეც 23 წლის დასაწყისი. პრინციპში გაგვიმართლა კიდეც. შესაძლოა მომავალ წელს ბიჭოლას დაბადების დღეზე ევროპელი ვარსკვლავების გვერდით ვერც გავიჭაჭანოთ. თუმცა რა თქმა უნდა, ნიჭიერ ახალგაზრდას წარმატებებს ვუსურვებთ. ბიჭო გილოცავ და გისურვებ, რომ რაც შე პატარა გვისურვა, ყველა ძალიან ისურვებები აქსრულებოდეს 100% 2011 წელს. ბიჭოლა გილოცავ დაბადების დღეს! გილოცავ. გილოცავ, გისურვებ, ყველაფერი კარგია. გილოცავ ბედნიერებას, სიყვარულს, სიყვარულს და ყველაფერს აუგებრობ.